Borjomis municipalitetshi khalta otakhis organizebit ghonistsieba gaimarta temaze narkomania akhalgazrdebma problemur sakitkhze momzadebuli prezentatsiebis akrebulos tsevrebs gaatsnes prezentatsiebis dasrulebis shemdeg shekhvedra kitkhva pasokhis rejimshi gagrdzelta ghonistsiebashi borjomis nomer me4 sajaro skolisa da skola liceumis me9-11 klassis mosstavleebi monatsileobdnen borjomis municipalitetis khalta otakhi mzgavsi tipis ghonistsiebebs და მათი აზროვნება თუნდაც რამდენიმე ბავშვის აზროვნება აი ამ ჩვენი შეხვედრებით რომ სწორად მიუმართოთ უკვე ვფიქრობ რომ უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია დღევანდელი თემა იყო ჩვენი შეხვედრის არა ნარკოტიკს ბავშვებმა იმუშავეს ამ თემაზე და პრეზენტაცია გააკეთეს ამ თემის შეხვედრა წარიმართა კითხვა პასუხის რეჟიმში ეს გახლავთ ძალზე მსხვილი პრობლემა რომელიც ბორჯომშიც ჩვენი ლოკალურ ტერიტორიაზე ძალიან ღრმა კვალს ტოვებს. ამიტომ ჩვენ მე დავინტერესდი, რომ აღმეკვეთა მომხდარიყო პრევენცია შევსთავაზე აქ წარმოდგენილ სტუმრებს თუ რა ხერხებით უნდა მოვაგვაროთ ეს და მე ვიგზელი ჩემი წილი პასუხისგებლობა ამ პრობლემის გადაჭრაში. ამიტომ მე გამოვთქვის სურვილი წადილი შემოთავაზებისთანავე მე დავთანხმდი ამ პროექტს. ჩემი აზრით ეს რაღაც არის ანუ როგორც საქართველოს ესე მთელი მსოფლიოს ლაქა და უნდა მოვაშოროთ, უნდა აღვკვეცოთ, რაგან თუ გვინდა რომ ჩვენ მივახციოთ რაღაც წარმატებას და როგორც ვახსენეთ ლაცი სრულ ბედნიერებას მივახციოთ.